დავბრუნდით ეთერში. დღეს ნამდვილად როგორც ნინომ უკვე აღნიშნა, ძალიან საინტერესო თემა გვაქვს და ალბათ დარწმუნებული ვარ, ვისაც აქვს საშუალება და საზღვარგარეთ გვიყურებს, საბედნიეროდ ბევრია ასეთი ადამიანი, საბედნიეროდ გვიყურებს და საბედნიეროდ ის არა, რომ ძალიან ბევრია საზღვარგარეთ და იცხოვრობს. იმედი მაქვს, რომ მოახერხებენ ჩვენთან დაკავშირებას, თუნდაც ჩვენი Facebook გვერდის მეშვეობით მოგწერეთ, აუცილებლად წავიკითხავთ და გაგცემთ პასუხს. თუ დღეს არ გაქვთ საშუალება, რომ ახლა გვიყუროთ, აუცილებლად ჩართეთ 1TV-G ჩვენი ვებგვერდი, სადაც მოძებნით გადაცემას 64-ის ვაშლებით ან ნებისმიერ სხვა გადაცემას და გვიყურებთ მოგვიანებით და შემდეგაც შეგიძლიათ მოგწეროთ და დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ საუბრობთ ქართველებზე, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ, იქ მოღვაწეობენ და მიუხედავად ამისა არ წყვეტენ კავშირს სამშობლოსთან, ასე რომ ერთ-ერთი ესეთი ძალიან საინტერესო ადამიანი გვეყოლება სტუმრად. ქართველებს აქვთ იცი ეს ნოსტალგია გამძაფრებულად, მე ასე ვფიქრობ და ამიტომაც ხდება სალომე ის, რომ ძნელად შორდებიან თავის ქვეყანას. ეს ნამდვილად ასეა. მაგრამ სანამ ჩვენ დღევანდელობაზე ვისაუბრებთ, მე მგონი რომ მაინც ურთულესი პერიოდი გავიხსენოთ, როდესაც აი მოზღვავებულად წავიდა საქართველოდან ორი სიტყვით ეს 21 და 24 წლებში ქართველები საფრანგეთში. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ საფრანგეთშია ყველაზე მეტად. აბას რუსეთში და ამერიკაში. და საბერძნეთში. არა, პირველად იყო საფრანგეთში. თქვენ პირველ ემიგრანტები. მაშინ რუსეთში ვერაფრით ვერ გაიქცეოდნენ და ამიტომ პირდაპირ რუსეთიდან გარბოდნენ. და არ შეიძლება რომ არ აღნიშნოთ ის თავგანწირვა და ის არაჩვეულებრივი პერიოდი, იმიტომ რომ საქართველოს ბევრი რამ დაუბრუნდა. მთელი არისტოკრატია, მთელი აი ეს ხელოვნების ხალხი სწორედ მაშინ წავიდა საფრანგეთში და ბევრი რამ დაბრუნდა იქიდან ჩვენი განძეულობა. ისე რომ აი ემიგრანტები ადამიანის დამსახურება ხო, ექვთიმე თაყაიშვილმა რაც გააკეთა, ეს იყო ისეთი ემიგრანტი უკვე არც ქვია იმას, ის რაღაც სხვა მოვლენა იყო. დიახ, აი ეს მინდოდა ეს ყველაფერი საქართველოს დაეთყო აუცილებლად. ხო, დაეთყო რა თქმა უნდა. თუნდაც ახლა იმ დღეს გიორგი კეკელიძე იხსენებდა ციფრულ ფოტომატიანეს, რომელიც მართლა არაჩვეულებრივ საშუალებას იძლევა შევაფასოთ ჩვენი ისტორია აი ამ ფოტოებით, რომელიც არსებობს, შემონახულია, მადლობა ყვეთს. და სულ ვამბობ, იცი აი ამ ფოტოებს რომ ათვალიერებ ხოლმე იმ პერიოდის, ან რო ვკითხულობ მოგონებებს, ან რო ვკითხულობ ისტორიულ თქვათ ჩანახატებს, ან ადამიანები რომლებიც ყვებიან თავიანთ ბიოგრაფიას, სულ ამაზე მწყდება გული, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა სურათია, მე ვიზუალურ სურათსაც გულისხმობ ამ შემთხვევაში, ადამიანების გამომეტყველების საერთოდ რა ადამიანები ცხოვრობენ საქართველოში. რაჯიშის, ხო. ძალიან აი ზუსტად ეს ნაღები საზოგადოება, რომელიც განსაზღვრავს ფაქტიურად წინსვლას. თუმცა იმ პერიოდში არ დასრულდა გადინება სამწუხაროდ 90-იან წლებში, როცა ურთულესი პერიოდი იყო, განსაკუთრებით ხელოვნების წარმომადგენელი რამდენი ადამიანი წავიდა, იმიტომ რომ უბრალოდ არ იყო არანაირი საშუალება ამ ქვეყანაში განვითარებულიყვნენ ისინი და თავიანთი ხელოვნება და ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ჩვენთვის დასანანია, რომ მათ ქვეყანა დატოვეს, თუმცა ნამდვილად გადაარჩინეს თავიანთი საქმე პირველ რიგში, თავიანთი თავს არ ვიტყვი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნამდვილად ისინი დღესაც ძალიან წარმატებით მოღვაწეობენ და ჩვენ არაერთი გადაცემა მიგვიძღვნიან იგივე ჩვენი ქართული ორკესტრისთვის, რომელიც საქართველოს სახელით მოღვაწეობს დღემდე, ხო, გერმანიაში და ერთი ასეთი თვალსაჩინო წარმომადგენელი, თუნდაც არა მხოლოდ ხელოვნების, ახლა მარიმაც ძალიან სწორედ აღნიშნა, რამდენი წარმატებული ექიმია, რომელიც ნამდვილად შედება ჩვენ ქვეყანას და მათი ცოდნის გამოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი ექიმებისთვის და მე დიდი იმედი მექვს, რომ ოდესმე იქნება ის რაც ჩვენთვის ესე თქვა საოცნებო კლინიკა, როდესაც საშუალება იქნება, რომ ეს წარმატებული ადამიანები აქ დაბრუნდნენ და აქაც იცი რომ არის ეს ჩაფიქრებული არის და სწორედ განხორციელებულიც არის ნაწილობრივ, იმიტომ რომ მე ვიცი ძალიან წარმატებული ქართველი ქირურგები, რომლებმაც უკვე გააფორმეს ხელშეკრულება და უკვე გარკვეული პერიოდით ჩამოვლენ საქართველოში, გააკეთებენ ოპერაციებს, ისინი აღზრდიან თაობას, იმიტომ რომ მე მაინც რომ ყველა საქმე ისწავლება უშუალოდ საქმის კეთებაში. რაც არ უნდა თეორიული ცოდნა მიიღო, ეს არის არაჩვეულებრივი, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე კარგად საქმე სწავლობს საქმეში. ამიტომ, როცა
ახალგაზრდა ექიმებს საშუალება ექნებათ ქირურგებს რომ დაესწრონ ამ ოპერაციებს, გაიარონ ეს კვალიფიკაცია. ნუ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი საქმეა, ნამდვილად დიდი საქმეა. და ჩამოიყვანონ ის ადამიანები. კი, ეს დაძრულია ეს საქმე, მე ზუსტად ვიცი, ამიტომ ძალიან მიხარია, რომ ეს ასეა. ეს მიმართულება ნამდვილად ნაკლებად შეიძლება გვადარდებდეს, იმიტომ რომ დაწყებულია ეს მოლაპარაკებებიც, კონკრეტულ ქირურგებთან დადებულია კიდევაც ხელშეკრულებები და კლინიკის თუ არსებობს რაღაცა გარკვეული გეგმა ამასთან დაკავშირებით, როდის ექნება ამ საქმეს დასასრული, როდის დაგვირგვინდება? იცი, ალბათ მე როგორც ვიცი, ძალიან მალე იწყება ყოველივე ეს. უშუალოდ კონკრეტულ ექიმებთან ვიცი რომ უკვე დადებულია ხელშეკრულებები. მე ვამბობ დიდი კლინიკის გახსნა, ასევე ონკოცენტრის გახსნაზეა საუბარი. იმედი მაქვს სადღაც წელიწადში, წელიწად ნახევარში, ნუ მაქსიმუმ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც თანხების გადინების თვალსაზრისით იც რაც შეიძლება აქ გამოიყენო, აქ განხორციელდეს ჯერ ადამიანებისთვის რამდენად პრაქტიკული იქნება და ხელმისაწვდომი. ნინო, იმიტომ რომ აი ახლა ნამდვილად ესეა, ახლა ფაქტია, რომ ხა ჩვენ გადავალთ სხვა თემაზე, სხვა თემაზე. მოდით მაშინ დაუბრუნდეთ ჩვენს სტუმარს, რომელიც ძალიან მართლაც საინტერესოა და ძალიან ბევრს მიაღწია თავისი შრომით. და ყოველთვის დასაფასებელია ესეთი ადამიანები და მე მინდა დავუთმოთ მას დრო და რეკლამის შემდეგ უკვე დაგებრუნდებით ბექა სიხარულიძესთან ერთად. დავუბრუნდით ეთერში სტუმართან ერთად ბექა სიხარულიძე, მსახიობი, რეჟისორი, პროდიუსერი, სცენარისტი, სპორტსმენი, შოგურთის აკადემიის მფლობელი. ნუ ჩვენ ყველაფერი ამის შესახებ გადაცემაში ვისაუბრებთ. ბექა, შენ ფაქტიურად სილვესტერ სტალონის წარმოება გამოვიდა ახლა. მე მგონი რომ გენეტიკა მამამისიც ასეთივე მრავალფეროვანი და მრავალწახნაგოვანია და კვიცი რომ თავის გვარზე ხტისო, აი ზუსტად ესე ჯერ ისეთი გარეგნობით გავს გივის სიხარულიძეს ძალიან გივის საამაყოშვილია ბექა, რომელმაც ძალიან გაუმართლა, ისე რომ მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხარ და მეც მიხარია რომ მაყურებელი გაიცნობს, იმიტომ რომ ბექა მართლა ძალიან წარმატებული ადამიანია, ბევრ სფეროში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ის იყო საქართველოს ჩემპიონი ჩოგბურთში, შავი ქამრის მფლობელი კარატეში და ასე შემდეგ და 17 წელია, რაც ამერიკაში მოღვაწეობს. აი ეგ მაინტერესებს ნინო, აი 17 წლის წინ რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ წასულიყავით საქართველოდან? მე ვიცი. ეს არიხებოდა კინოს. არა, ბექამ მოყოს მე მაინტერესებს, მართლა რატომ მიიღე ეს გადაწყვეტილება? ბევრი ფაქტორი იყო. მარტო ერთი არ იყო, მაგრამ პირველი იყო მსახიობობა მინდოდა. ჰოლივუდში მაშინ მე კიკბოქსერი ვიყავი, კარატისტი და მაშინ ვანდამი იყო მოდაში. ყველა უყურებდა და ვიფიქრე რომ მეც გავშინჯა ამ სფეროს. და ეგ იყო ერთ-ერთი პირველი. თან ფიცხი ვიყავი და ჯობდა იქ წავსულიყავი. თუმცა დარჩენას მე მგონი არაპირებდი, როდესაც წახვედი სოფლიო ჩემპიონატზე. აპირებდი უკვე გადაწყვეტილი ქონდა. მაგრამ წახვედი იმისთვის, რომ დასწრებოდი სოფლიო ჩემპიონატზე. კი, სოფლიო ჩემპიონატზე წავედი, დავრჩი და მე გავაგრძელე ოღონ კიკბოქსინგი. და მე ბოიბის პრავ ქართულად ბრძოლა წესების გარეშე იქ ვარჯიშობდი, გრეისის ძმები იყვნენ ეგეთი გრეისები, იმათან ჯიუჯიტსუ ქვია მაგას, იმათან ვარ ვემზადებოდი და მე უცბად რაღაც ყველაფერი შეიცვალა. ბექა, აი ეს მოლოდინი რაც ქონდა, შეგიძლია 17 წლის მერე თქვათ, აი ამ გადასახედიდან თქვა, რომ ეს ყველაფერი ისე მოხდა, როგორც წარმოგედგინე? არა. აი მე მეგობრებთან ვიყავ, ბავშვების მეგობრებთან ერთად, თქვათ ლოს-ანჯელესში და თქვათ აი ყოფილი ვარ რესტორანში, აი როდეო დრაივი თუ იცით, აი ერთ-ერთი ცნობილი ქუჩაა, ძალიან ისე მშვენიერ რესტორანში და ერთად ყოფილი ვარ და აი ერთმანეთისთვის გადაგვიხედე და ეხლა როდის მე ვიფიქრებდიო, რომ ამ 17 წლის მერე აქ აღმოჩნდებოდი, ერთად დავждდებოდი და იმის შესაძლებლობა გვექნებოდა ჩვენ, რომ გადაგვიხადა ამ რესტორანში და დამეპატიჟა თვალს ჩემი მეგობარი. ვერაზეც ვერ ვფიქრებდი.
ბექა, მაგრამ ძალიან რთული ალბათ ხო, როდესაც მარტო მიდიხარ ეს 18 თუ 19 წლის ასაკში ხო დაახლოებით და სანამ შენ მსახიობურ კარიერას დაიწყებდი, მანამდე შენი ესე ვთქვათ საყვარელი საქმით შექმენი შენი ბიზნესი. ეს იყო ჩოგბურთი და შექმენი ჩოგბურთის აკადემია ლოს-ანჯელესში, სადაც ნუ მე მაყურებლისთვის ესე ვთქვათ, უფრო გასაგები რო გახდეს, ალბათ იმ ცნობილი ადამიანების გვარები უნდა ჩამოვთვალო მიშვილებსაც დღეს ბექა ავარჯიშებს, ეს არის ჰოლი ბერი, ეს არის დაიან კიტონი, ხო? ედი მერფის შვილები და ნუ ხო დაახლოებით წარმოგიდგენიათ ეს აკადემია დღეს როგორ ბავშვები არიან. ახლა ეს უნდა ვიკითხოთ ჩვენ ახლა. ლოგიკური კითხვა ეს იქნება. აი გიპასუხებთ მაგაზე. ეგეთი ძილობიანი ბავშვები ედი მერფის რო ყავს, მე იშვიათად რომ ენახო. ყოჩა ხედი. მაგრამ აი როგორ შექმენი ეს? აი როგორ მოხდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ესეთ პატარა ასაკში ესეთი სერიოზული რამ შექმნა. ეს არის ქვეყანა, სადაც ესეთი რაღაცები ხდება. აი ეგ არის შრომის ფასი. მაგრამ ერთი რამე მინდა ვიკითხო ხო ხუმრობის გარეშე. აი სანამ ეს მოხდებოდა, სანამ შეიქმნებოდა აკადემია. აკადემია უკვე წარმატება, როცა შენ გაქვს საშუალება რომ შექმნა აკადემია, ესე იგი უკვე რაღაცას მიაღწია. არ ყოფილა მანამდე ისეთი მომენტი, როდესაც გიფიქრიათ, რომ შეცდომა იყო აქ წამოსვლა, უნდა დავბრუნდე და იქნებ იქ არასდროს. იცით რა, მე რო ჩავფრინე, აი გაგცემთ პასუხს, და მე რო ჩავფრინე, ის ძნელი არ არის, ეგ არის ჩემთვის იყო საშინელი. ძალიან აი ვერ აგიწერთ, რამე დედა გადამეცვალა და დავასაფლავე და ეგრევე წავედი. მე სხვა სიზნელე იყო, მაგრამ აი ქართველი ადამიანისთვის ის ჯიგარი ჩვენ რაც გვაქვს ქართველებს, ის გაგება, ჩვენ რო გაგება გვაქვს, აი სხვანაირად არავინ არ გამიგოს, ეხლა თელი სოფლიო მაქვს მოვლილი და უამრავ უცხოელებთან მაქვს კავშირი, ლოს-ანჯელესშიც. ეგეთი გაგება ჩვენ ქართველებს რო გვაქვს, სოფლიოში არავის არ აქვს. აი რას გულისხმობ მაგაში ბექა, მოდი ყველაფერი, აი ქართველი ურთიერთობა ადამიანთან. გითხრათ, ქართველი რო გვერდზე დაგიდგებ, კაი ქართველზე მაქვს მე ლაპარაკი, სხვანაირად ისევ არ გამიგოთ. კაი ქართველი რო გვერდზე დაგიდგება, სოფლიოში ვერცერთი ადამიანი ვერ დაგიდგება, ისე ვერ გაგიგებს. და აი ისეთი ნიუანსები გვაქვს, რომ აი უცხოელს რო აუხსნა, აი უხსნი, თქო და ვერ იგებს, ფიქრობ ინაპლანეტიანია, რას მილაპარაკი? ხო, არა, რატომ ისმება? კითხვა რატომ, მაგრამ მე მინდა შენ ეს ისე ვიცი უკვე გადმოცემით მამა შენისგან, რომ ძალიან გეხმარებოდა მამა. მამა რო არ დაგხმარებოდა, ხო ბევრად უფრო გაგირთულდებოდა. კი, რასაკვირველია. რასაკვირველია და მე მამა ჩემის ყველაფრის მადლობელი ვარ. აი აბსოლუტურად მამა ჩემი მეგვერდზე დამიდგა, ისე რომ რა ვიცი, მაგაზე უფრო არ არსებობს ადამიანი. პირველი 2 წელი და მე ისე მოხდა რომ მე ძალიან გამიჭირდა იქ, მე ბევრი რამე გადავიტანე, იყო რომ მანქანაშიც მეძინა, იყო საჭმელიც არ მქონდა, საშინელებები გადავიტანე მე იქ და ღმერთის მადლობელი ვარ. მე რომ აი ამ იმაში მოვხდი რა, იმიტომ რომ მე რაც არ უნდა მივაღწიო ცხოვრებაში, თუ მივაღწევ, არასდროს არ დამავიწყდება ის ხალხი, აი პატარა რაღაცები დეტალები, რომელიც არ დამავიწყდება არასდროს. აი მაგალითად გეტყვით, მე ერთხელ ვიწექი სულ მარტო ვიყავი რა, 19 წლის ბიჭი, ვიწექი მარტო, სიცხე მქონდა 40, გვტებოდი, რასაც ქვია, გვტებოდი, მე ვიცოდი რომ ერთი 2 დღე ესე რომ ყოფილიყავი, მე ვერავინ ვერ ვნახავდა. და ერთმა გოგოს დამირეკა მე სომეხი ქართველი, შემთხვევით გავიცანი, გადაღების დროს მოვიდა ჩემთან და შენო ქართველი ხარ და კი მეთქი საიდან ისეთი პახოტკა ქონდა რა ქართული და დავმეგობრდი და სულთა ურთიერთობა ის გათხოვილი გოგო იყო და დამირეკა როგორ ახარ და მეთქი არა გვტები რა და აი მახსოვს მაგან მომიტანა სუპი და ის სუპი ჩემთვის აი სხვამ რო ვინმე $5 მილიონი მაჩუქოს აი სუპი იყო ჩემთვის, რა ვიცი, $50 მილიონი უდრიდა რა და ესე დამაყენა მაგოგომ ფეხზე და აი პატარა დეტალები ხო სწორი მომხდა. სუფთა ადამიანური. კი, ეგ არასდროს არ დაგავიწყდება და მე თუ ისე გავიმეორებ თუ რაღაცას მივაღწევ ცხოვრებაში, რას მე მინდა მივაღწიო, მე ჩემ შვილებს აუცილებლად ვეცდები, რომ აი ეს გაჭირვება დავანახო. რომ იცოდეს ჩემმა შვილმა, რომ აი ხალხი ესე ცხოვრობს, ესე ცხოვრობს, ესე ცხოვრობს.
და ეს აუცილებელია ყველა ადამიანისთვის და ისე ვიტყვი მე მადლობელი ვარ ღმერთის რომ ეს მანახა მე. ხო, მაგრამ აი ეს შრომა რაც შენ ჩადევი შენ საქმეში და დღეს უკვე შემდგარი ადამიანი ხარ, აი ეს თვისება აქედანვე გაყვა თუ იქაურმა ცხოვრებამ გასწავლა? აქედანვე, იმიტომ რომ მე ვიყავ ფანატია, რასაც ქვია. მე ჩოგბურთი დავიწყე უკვე სერიოზულად. მე ვიყავი მოცეკვავი. მოცეკვავი ვიყავი და 13 წლის მთელი სოფლიო მოვიარე მე. და კაი საკმარისად კარგი ხელფასი მქონდა და მე მამაჩემთან მივედი და ვუთხრე მამა მეთქი ჩემი ცხოვრება არის ჩოგბურთი. არ მაინტერესებს არაფერი. ჩოგბურთი არის ჩემი ცხოვრება და მამაჩემმა აი კაცურად გამიგო და მიდი შვილო და 13 წლის დავიწყე სერიოზულად ვარჯიში. და მე 2 წელი მეძინა კორტებზე. აი ფანატიურად ვიმუშავე და გავხდი საქართველოს ჩემპიონი წყვილებში და მე ფინალისტი. ის ამაინტერესებს, ახლა თქვენ აშკარად ხასიათი ხარ ასეთ ყვებით ბავშვობიდანვე საკმაოდ მიზან დასახული ადამიანი ყოფილხართ. ძალიან ბევრი ვიცი, აი თქვენსავით საქართველოსდან წასული, რომელსაც პრინციპში საქართველოში ალბათ გაცილებით უფრო მარტივად შეეძლო რაღაცეებისთვის მიეღწია. არ დაეძინა თუნდაც მანქანაში, სიცხე რომ ქონოდა 40, წვნიანის მიმტანიც უფრო ბევრი ეყოლებოდა და გაცილებით უფრო მარტივი იქნებოდა ბევრი რამ. მაგრამ აი ეს თქვენი ჟინი მონდომება გადაწყვიტეთ რომ დაგეხარჯათ ძალიან შორს თქვენი ქვეყნიდან ამერიკაში და მიგეღწიათ რაღაცისთვის და მიაღწიეთ კიდევაც. როგორ ფიქრობთ, აი იგივე ენერგია, რაც თქვენ დახარჯეთ სხვაგან, აქ რომ დაგეხარჯათ. ვერ მიაღწევდით აი იმ წარმატების იმ წვერვალს, რასაც მიაღწიეთ იქ? ვერა. ვერა და ეს გულიმით იქ აი ის როგორ არის იქ შენ შეგიძლია იყო ჩინელი, გინდა ქართველი, გინდა რუსი, ვინც გინდა იყო. შენ თუ იქ ანახებ, შენ ხარ შრომელი, შენ ხარ ნიჭიერი, შენ ხარ წესიერი ადამიანი, ის გიფასდება. ანუ თქვენ კიდე თქვათ რომ საქართველოში გამოდის რომ წესიერი, შრომელი და ნიჭიერი ადამიანი რაც არ უნდა მონდომებული იყოს, მას ეს ძირითადად არ უფასდება. ბოდიში მოვიხდი, ჩემ ქართულ ხალხთან და თქვენთან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეგრეა. სამწუხაროდ ეგრეა, იმიტომ რომ აი მე ესე ვიტყვი, მე იქ მივახციე რაღაცებს, ჩემთვის ის დიდია, ისე პატარა და მე ვიტყვი, რომ ჩემზე ბევრად უკეთესი ხალხი არის საქართველოში. აი მე ესე ვიტყვი. და ესეა, ბევრად უკეთესი და მე გული მწყდება, რომ ის ხალხი აი ჩემზე უკეთესიც არის და მე ესე ვფიქრობ არის, რომ ისინი ვერ აღწევენ ამას და იმედი მაქვს, რომ ეს შეიცვლება. ეს შეიძლება ოღონ ლაპარაკით არ შეიცვლება. ეს ჩვენ მე თუ რაღაცას მივაღწევ, მე უნდა დავეხმარო სხვას. ის სხვა თუ ინგლისში მღერის ან ესპანეთში მსახიობი ან იმან უნდა დაეხმარო სხვას და ესე ერთმანეთი უნდა გავქაჩოთ. როგორც ქაჩავს ერთმანეთს ებრაელი, ისრაელი ერი, ებრაელი ერი. ებრაელი ერი ძალიან შეკრულია და ჩვენ მე ვფიქრობ, რომ უნდა ვისწავლო, ავიღოთ მაგალითი მაგათგან და ერთმანეთს დავეხმაროთ. თუ ეს მოხდება, მე ვიტყვი, რომ ქართველი ხალხი არის უნიჭიერესი ხალხი და ეს ნიჭიერება უნდა გავიტანოთ საქართველოსდან და ერთმანეთს დავეხმაროთ და ცნობილი ხალხი გამოვიდეს, რომ ჩვენი საქართველო გამოჩნდეს თუმცა ბექა, თუმცა დახმარება, რასაც მე არ ვიცი ხო შენ რას გულისხმობ დახმარებაში, თუმცა ყველანაირ დახმარებას. დახმარების სხვადასხვანაირი საშუალებები არსებობს და მე მაგალითად მომხრევ არ უფრო რომ შეუქმნა პირობა და საშუალება რომ გამოავლინოს თავი და ეს ასპარეზი გაუჩინო და არა ის რომ იმიტომ რომ მე დახმარებას ახლა არ გულისხმობ როცა ვთქვათ არის საუბარი რომ მე იქ მუშაობ და ვაგზავნი ფულს ეს არ არის დახმარება. არა, ფინანსური დახმარება ესეც არის კი ერთგვარი დახმარება. მაპატიეთ ძალიან ისეთი თემაა შეიძლება მე არასწორად ვჯელობ ახლა მაგრამ მე მიმაჩნია რომ გაცილებით უფრო დიდი საქმე იქნება როდესაც ვთქვათ ადამიანს გაუკეთებ აი ამ ასპარეზს შეუქმნი რომ მან გამოავლინოს საკუთარი თავი და ადამიანმა აი რასაც ბექა ამბობს აბსოლუტურად ვეთანხმები რომ მხოლოდ შრომით მხოლოდ აი ძალიან დიდი მონდომებით უნდა აღწევდეს და ასეც არის რეალურად კარგ და ნორმალურ ქვეყნებში მხოლოდ ეს არის გადარჩენის საშუალებები იქ არის მხოლოდ ესეთი გადარჩება ის ვინც უფრო კარგად უფრო მეც და უფრო გულმოდგინეთ იშრომებს უფრო მეტ 100% იგი უბრალოდ მინდა მეტი ინფორმაცია მივცეთ შენ შესახებ და აი გოლივუდში როგორ მოხვდი ან შენი წარმატებებზე
გველაპარაკო ის გზა რომელიც სამაგალითო ფილმშია ბექა გადაღებული ჰოლივუდში ეს როგორ მოხდა მაგ აი ეს მაინტერესებს პირველი დღე როგორ მოხდა ჰოლივუდში მაგალითად დასტინ ჰოფმანმა შეუცურა ერთ-ერთ პროდიუსერს თავისი ფოტო მიაწერა რომ ამაზე უკეთეს მსახიობს ვერ იპოვით ტყუილად ეძებ თუ კასტინგის პერიოდში ზუსტად ჩემთან მოხდა როგორ იცი და პირველად რომ ჩავედი ესე იგი გავიცანი ერთი ბიჭი რუსი და იმან მითხრა რომ კასტინგზე მივიდი არც უცოდი კასტინგი რა იყო მართლა არ ვიცოდი და რაღაც სურათი მქონდა ჩვეულებრივი გადაღებული სურათი და იმათ რაღაც ჰედშოტი ქვია თელი სურათები წარწერებით რაღაც და წავიღე ჩემი სურათი მე და მართლა არ ვიცოდი რა ხდებოდა როგორ ხდებოდა მივედი ჩემი სურათი რაღაცა თქვიო რუსულათო გავაკეთე რაც მითხრეს რუსულად და ერთ კვირაში მოდიო გადაღებაზე ესე მივედი აი ჩვენ საშუალება გვაქვს მაყურებელს რომ კადრებიც ნახოს შენ ფილმებიდან ნაწყვეტები და სწორედ ეხლა გადის ეკრანზე და აქედან დაიწყო შენი სამსახიობო კარიერა ფაქტობრივად პირველად და მე იცით რა არის მე იყო კაი უნდა გადაწყვეტილება გაქვს ხურებაში რომ რაკნა ან უნდა იმუშაო როგორც აი ოფიციანტი იმიტომ მაგენ ღამე მუშაობენ და დღე უკვე ფილმებზე, კასტინგებზე დადიან, ან უნდა ყავდეს ან უნდა ყავდეს ძალიან მდიდარი ოჯახის შვილი უნდა იყო და შენაკეთო ის რაც შენ გინდა და მე გადავწყვიტე რომ მე ჩემ ბიზნესს ავაწყობ, ჩოგბურთის აკადემიას გავხსნი, ეს ძალიან დიდი შრომა იყო. მე 7 წელი ვიმუშავე 7 დღე კვირაში. 7 წელი 7 დღე კვირაში. აი გავხსენი აკადემია. მე მინდა გავაგებინოთ ადამიანებს როგორ ხდება ეს ამერიკაში? აი მე ნინო ზაუტაშვილს ხა მინდა გავხსნო, არ ვიცი, რაღაც აკადემია, რა მნიშვნელობა აქვს რა. ნინო ზაუტაშვილის აკადემია. თუნდაც ხო? აი როგორ უნდა მოვახერხო ეს? რა შრომასთან არის და რა ხარჯებთან არის ეს დაკავშირებული? ეს ხო არ არის რომ აი ჩავედი და მოვედი ახლა მე და ხსნი აკადემიას. როგორ პირველი არის სახელი. როგორც ეს შრომით მიდიხარ, თქვათ ყავს 5 სტუდენტი მოწაფე. კერძო მოწაფე, ხო? შეიძლება. კერძო ჯგუფებიც, მე კიდე დაემატება მაგას 10-20, ეხლა მე მყავს 300-მდე. და მყავს 5 ასისტენტი და ერთი გოგო როგორც არის სეკრეტარშა, ხო? დივანი, ხო, ბოდიში ხდი. ასისტენტი. კი ბატონო და ეს ნელ-ნელა ხდება და შრომა გიფასდება. აი, შენ თუ თქვა 20-50 ადამიანს კაი ბავშვებს გაზდიან ასწავლი, მე სხვები მოდიან, მე სახელი და ეს ნელ-ნელა ხდება მე და უკვე რო ატყობ რომ უკვე ამდენი ხალხი ყავს, მე უკვე შეგიძლია აკადემიაც გახსნა. და მე ტერიტორია აი მე სადაც ვიყავი, სადაც დავიწყე. იცით როგორ მოხდა, მე რომ დავიწყე იქ 1-3 თვეში მამაჩემი ჩამოვიდა და უამრავი წვნელები იყვნენ იქ და მამაჩემი დადის აქეთ. მამა მეთქი, ნუ ნერვიულობ, მე მივახცევ, რასაც ჩადებული მაქვს მე თავში. და აი ხედა გამხავ მიაღწეო და ზუსტად 6 თვეში დაურეკე და დამნიშნეს ერთ-ერთი მთავარი მანდ. და მე უკვე ყველაფერი შეიცვალა და იმ ადგილასვე ვიქირავე კორტები და გავხსენი ჩემი აკადემია. ამართლებდა ეს ბიზნესი, ანუ ეს იყო მომგებიანი ბიზნესი. ღმერთის დიდი მადლობელი. ბექა, მე მინდა ახლა ჩვენს მაყურებელს მიმართო, ვისაც გადაწყვეტილია ცხოვრებაში რაღაცას მიაღწიოს. შეიძლება თუ არა ფორმულა შევიმუშაოთ ასეთი, რომ თუ გინდა მიაღწიო წარმატებას, პირველ რიგში უნდა იზრუნო, რომ შენი სახელი შექმნა. ანუ რაღაცა პირველ რიგში მე ვიტყოდი ბოდიშვიხდი, გაწყვეტინებთ, პირველ რიგში უნდა ისწავლო საქმე. სახელი არ მოდის, ისე სახელი, რომ აი სახელი შევიქმნა, მე დამარქვეს, შეიძლება ვინმეს ფული გადაუხადო და იმას სახელი შევმერე მე რას ის საფუძველი უნდა ქონდეს. აი მე გეტყვით მე რას ვაკეთებ. აი მე შენ აქ მიაღწია უკვე წარმატებას, იყავი საქართველოს ჩემპიონი, ის რომ შენ აქვე უკვე იშრომე და ამ ეს იყო რაღაცა ბაზა იმისთვის რომ შენ იქ წაგეღო, ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ შენ გამოცდილებაც ქონდა, მწოდნაც ქონდა იმისი, რასაც იქ აკეთებდი ფაქტობრივად. კი ბატონო, დაიცით რა არის ჩოგბურთის წვნელი რო იყო, ეს სხვა განათლება ჭირდება. აი მე გეტყვით რას ვაკეთებ და რა ვთქვი რომ უნდა ისწავლო. მე რო ვავარჯიშებდი ბავშვებს, შესვენება რომ მქონდა და მე ვავარჯიშებდი 10-12 საათი დღეში. ზეში ძალიან ძნელია. და შესვენება რო გინდა დაისვა, მე ვიღებდი წიგნს, ამერიკულ ჩოგბურთის წიგნს და ვსწავლობდი ტერმინოლოგიას, რა ხდება, ყველა რაც კი წიგნი იყო.
ჩოგბურთი ყველაფერი ვისწავლე და წავიკითხე. ეხლა ბევრი რაღაც შეიძლება დამოვიცვა, მაგრამ და მე უკვე აი შენ რომ ამ განათლებას იღებ, პირველი არის განათლება. მე უკვე შენ ბავშვებთან მუშაობ, ხედავ და შენ სისტემას ჩემი სისტემა შევქმენი. ესე იგი ამ განათლებიდან მე შენ თვითონ უნდა შექმნა, რასაც ფიქრობ, ეს მუშაობს, ეს არ მუშაობს და მაგით გავხდი მე წარმატებული და მაგან შემიქმნა მე სახელი. არა მიხვდით ხო აი ეს მესმის ანუ მაგზა არის მაგელი არის სწავლა შენი საქმის პროფესიონალი უნდა იყო აი ჩემთან ჩამოდიან სხვადასხვა ქვეყნიდან სხვადასხვა შტატიდან რომ აიღონ გაკვეთილები იმიტომ რომ მე საქმე ვიცი იმიტომ რომ შენი სტილი შექმნა ჩვენ ძალიან ბევრი დრო არ გვაქვს ამიტომ მინდა რომ ყველაფერზე მოვასწროთ ბექასთან საუბარი ბექა ფაქტიურად ამ თავის შრომით მიაღწია იმას რომ აიხტინა ის თავის ოცნება იმას მას იღებენ ფილმებში ჩვენ ამ შესახებ ვისაუბრებ და კიდევ გეგმის შესახებ რომ უკვე დაგეგმილია შენს მე მგონი თავარ როლზე თუ არ ვწდები ხო ერთ-ერთ ფილმში გადაღება და ამის შესახებ მინდა მოგვიყვა და თავარი რა ჩვენ სულ ახლა ხანს შექმენი მე მინდა მაყურებელს ვაჩვენო ეს არის მოკლემეტრაჟიანი ფილმი ბაბუს მევალე რომელიც ბექამ გადაიღო და ჩვენ შეგვიძლია ასევე მე მგონი კადრებიც ვნახოთ ეთერში თუ როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი ამის შესახებაც მოგვიყევი ბექა იმიტომ რომ მე მინდა კიდე თავარი ერთი მნიშვნელოვანი რამ მოვასწრო და მე უთხრათ მაყურებელს რაც შენ დაოჯახებას ეხება და ბექამ თავისი მეუღლე ქართველი გაიცნო სწორედ ამერიკაში. ამიტომ ჯერ ფილმებზე ვისაუბროთ და მინდა რომ მოვასწროთ ამ თემაზეც. ესე იგი როგორ დავიწყე? როგორ მოხდა ხო, როგორ მოხდა ეს შენი ფილმის გადაღება? ეხლა ეკრანზე ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ნახოთ, მე მგონი მაყურებელს აქვს საშუალება კადრები ნახოს და როგორ გადაწყვიტე რომ უკვე შენ როგორც რეჟისორს გადაგიღო ფილმი მამის სცენარის მიხედვით, ხო თორცდება? არა, მამის ნოველის მიხედვით ეს დავწერე მე და დამეხმარა მამაჩემმა. მაგას მე ვერ დავმალავ და არ დავმალავ. მე დავწერე სცენარი, მაგრამ აი ბევრჯერ ურეკავდი და მამა აი ამ სიტუაციაზე რა ისე და მეხმარებოდა მე და მადლობელი. მაგრამ საქართველოში გადაიღე. კი ბატონო, აგვისტოში გადავიღე და თვითონ გადაღების პროცესი იყო ძალიან ძნელი. იმიტომ 5 დღეში გადავიღეთ. ყველას დიდი მაგრამ მე ვფიქრობდი რომ ახლა მე სტაჟიროვკა მქონდა ფილმზე ტომ კრუზის და კამერონ დიასის ფილმზე მქონდა სტაჟიროვკა და იქ ნუ აი დიდესი პროფესიონალები არიან. და მე რო ჩამოვედი აქ ვიფიქრე რომ აი ყველა მიმუშავა უმაღლეს დონეზე დაწყებული მსახიობებიდან დამთავრებული თენ გადამღები ჯგუფი იყო ჩართული ხო რამდენადაც არ იყო რთული აი მსახიობებიდან რეჟისორობაზე გადმორთვა ახლა ხო ამ ფაქტურად გამოცდილება არ ქონდა ხო არ მქონდა და უცბად აიცით რა მე ბევრი ტკივილი მაქვს რაღაცები მაწუხებს ჩემ ქვეყანას დიდი ტკივილი აქვს ისეც გვაწუხებს ბევრს ვინც უცხოეთშია და რაღაც დამაწვა ეს ერთი იყო და მეორე იყო ეგრე აი მე ვნახე ფილმი შინდლერის სია დიდი ხნის წინ დაიცით რა არის აი ბოლო იქ არის ბოლო კადრი რომელიც რო გამოდის და ოქროს ბეჭედს მიცემენ კბილებისგან დამზადებულს და უცბად ცუდად გახდება და იტყვის აი ეს მეო ეს ამანქანითო რა თმინდოდო სამ ადამიანს გადავარჩენდიო აი ეს ოქროსის რა თმინდოდო ერთ ადამიანს გადავარჩენ აი მე მაგ ფილმმა შემცვალა რაღაცნაირად ჩემში გამოვედი და ერთი თვე აი სულ მაგაზე ვფიქრობდი და ჩემი მიზანია როგორც რეჟისორი რომ ისეთი ფილმები გადავიღო რომ იქნებ ვიღაცა შეცვალოს აზრი შეცვალოს სიკეთესკენ და ეს არის ჩემი ვაპირებ კიდევ ერთი ფილმის გადაღებას წლის ბოლოს ხო კი მე რო ჩავედი აი ამერიკაში ფილმი რო გადავიღე ვანახე ორ ადამიანს ერთ-ერთ ძალიან სერიოზულ რეჟისორს და იმან მითხრა მე რომ ბექაო ბავშვებს ვფიცავა რომ მე ამაზე უკეთესად ვერ გადავიღებდიო მეორე ადამიანს ვანახე ეს არის ოპერატორი ფედონა პაპამიხაელი, რომელიც იყო ოსკარზე წარდგენილი 2014 წელს და მე ვუთხარ ფედონ მეთქი, აი ხო ნახე ჩემი ფილმი, პირდაპირ მითხარი, იმიტომ რომ მე მეორე ფილმის გადაღება მინდა მოკლემეტრაჟიანის. ისევ და მე მინდა მეთქი სრულმეტრაჟიანის და აი რას მეტყვი. და რო ნახა მითხრა რომ ბექაო პირდაპირ გეტყვიო, ვერანაირ ას ვერ ხედავ მეორე მოკლემეტრაჟი რო გადაიღო, იმიტომ რომ შენი სტილი დაანახა. პირდაპირ და უკვე დავიწყე სრულმეტრაჟიან ფილმზე სცენარზე მუშაობა. მაყურებელი გველოდება, გამარჯობა, გისმენთ. გისმენთ. კარგი.
ვარ ხომ დია მე ვარ 93 წლის 93 წლის ხალხი რომელმაც 50 წელიწადი მეცნიერებაში გავატარე აი ამ 50 წლის განმავლობაში კი არა 65 წელიწადი შიმშილში გავატარე და ჩემ მიზანს მაინც მიაღწია ეს მოხდა ჩვენს ქვეყანაში თვითონ საქართველოში ისე რომ არავის არის საშიშროება როდესაც ადამიანი ნებისყოფიანია ის ყველაფერს მიაღწევს თუ ყველგან რასაკვირველია არა ყველგან გეთახმებით მაგრამ მეტი შენ ყველაფერში არ ვერ ყველაფერში რასაც ეძიებდა და ეს არის ეძიებდა და რომ არ არის საშიშროება ყველა შეგვიძლია მივარწიოთ თუ ის გვაქვს ნებისყოფა მეტი შესაძლებლობაა და მით უმეტეს იმ წლებში როცა ბექა წავიდა ცოტა სხვა სიტუაცია იყო არა მე ვფიქრობ რომ საიდუმლოება რაშია იცი ბექასი რომ გენეტიკაში უდევს მრავალ ფეროვნება და მრავალ ნიჭიერება. სპორტი გინდა, ეხლა უკვე ხელოვნება. მამა შეიცასია ზუსტად. და მე მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ ბექას დღეს რაღაცა განსაკუთრებული დღე აქვს. და დიდი მადლობა მას, რომ ჩვენთვის გამონახავთ, რომ იმიტომ რომ ჩვენ გადაცემის დასრულების შემდეგ 1 საათში ბექას აქვს ჯვრის წერა. ჯვრის წერა. და ამის შესახებ აუცილებლად მოყვე ბექა, იმიტომ რომ თქვენ ქართველებმა ორმა ადამიანმა გაიცანით ერთმანეთი ამერიკაში და ეს როგორ მოხდა ეს გვაინტერესებს. ხო, როგორ მოხდა და ერთი აღმოჩნდა, რომ საერთო მიზანი ქონიათ და სურვილი ბავშვებთან პირდაპირ გადაცემიდან მიდის ჯვრის წერაზე. უნდა რომ საქართველოში დაიწეროს ჯვარი და მე ბავშვის თაობაზედაც ალბათ იტყვის, რომ ჯერ ადრე ხომ არ არის? არ არის ადრე პრობაზე მოყვება. მიკითხე ადრე არ არის. არაფერი არ არის. აი მე ქალბატონზე ვიტყვია რომ დარეკა რომ სხვანაირად არ გამიგოს მე ქალბატონმა მე ვიტყოდა აი პაატა ბურჭულაძე რომ მარტო თბილისში ჩაეკეტათ. დიახ. კი არა მგონია პაატა ბურჭულაძე გამختارიყო ესეთი უდიდესი და ჩვენი ეს ჩვენი საქართველოს ესეთი ქველმოქმედი. კი ბატონო, ვერ გახდა მაგაზე მაკლა. პასუხი ამით გაეცი. ეხლა გითხარი შენს ქალბატონზე. ჩემო მეგობრებმა გამაცნეს, ჩემი მეუღლე ცხოვრობდა ნიუ-იორკში. მე დაურეკე მას, მითხრეს რა ესეთი გოგო ესეთი ეს მე დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ მე ვეძებდი ქართველ გოგოს ქართული ტრადიციები. ის ატარებს ქართულ ტრადიციებს და მე ჩამოვდიოდი და სამწუხაროდ ვერ გავიცანი. რანდიდებოდი თქვენი მეუღლე ასევეც როგორც თქვენ საქართველოში გაზრდილი და შემდეგ გადავიდა ამერიკაში საცხოვრებლად? კი ბატონო, გერმანიაში ცხოვრობდა ცოტა ხანი, მაგრამ ქართველი გაიზარდა და ну დაურეკე და 5 საათი ვერ დავკიდეთ ყურმელს. ვერ დავკიდეთ ყურმელი. მან იცოდა შენ შესახებ რა თქმა უნდა. კი, იცოდა და აი 5 საათი მერე კიდე ურეკავ და ისე აღმოჩნდა რომ აი ყოველ დღე რო არ დამერეკა ერთი 20 ჯერ ვერ ვისვენებდი. ვერ ვისვენ, აი ეგრე მოხდა და მე გადმოვიდა ლოს-ანჯელესში. უფრო იაფი დაждდებოდა ფრენა ვიდრე ტელეფონი მიხვდა ერთხელბათ. გადმოვიდა და აი ესე მოხდა რომ მეგობრობდით ჩვენ 2 წელი მეგობრობდით. აი სუფთა მეგობრობა გქონდა. მე რო ფილმი გადავიღე უკვე აი გადაღების დროს უკვე ბევრს ვფიქრობდი ჩემ მეუღლეზე და რო ჩავედით დაურეკე მეთქი მაია მეთქი საქმე მაქვს შენთან. მოვიდა და მაია მეთქი მე გადავწყვიტე ცოლი მოვიყვანო და იმედია ჩვენ ურთიერთობას არ გავაფუჭებთ. ოდო ვინ მოყავსო და მეთქი ქართველი გოგოა მეთქი და უკვე ვიცი რომ ეს ჩემი ცოლი უნდა იყოს ეს ადამიანი და მითხრა რომ კი მაგრამ ვინ არისო და მე ვთხარი მაია არის მეთქი გუშარაშვილი. და ესე რაღაც მოხდა. და ის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც ნუ ჯერ იდეის დონეზეა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ორივეს ერთი სურვილი აღმოგაჩნდათ, ხო? ეს არის ბავშვები. კი ბატონო, იცით რა, ყველაფერი ისე მოხდა მე და კი ბატონო, ნინო, იცით როგორ მოხდა, ყველაფერი რაღაც აი ყველაფერი ჩვენ ისე გაუგეთ ერთმანეთს და აი მე ერთ რამეს ვიტყვი რა მე მითხეს გუშინ წინ საუბარი გქონდა მეგობრებთან და აი შენთვისო რა არის იდეალურიო ოჯახი და ჩემთვის იდეალური ოჯახი არის ის რომ ქალი რო იღვიძებს დილას ცოლი უნდა ფიქრობდეს როგორ ასიამოვნოს ქმარი ყოველ დღე და იმ ქმარმა უნდა დაინახოს ეს და 100 ჯერ მეტი უნდა ეცადოს რომ გადაუხადოს ცოლს აი ეს არის ჩემთვის იდეალური ოჯახი და მაგას ვცდილობთ. თუ შევძლებთ, კარგი იქნება. შენ ისეთი კარგი დედა ყავდა,
რომ ეს ყველაფერი დედამ ჩადო, ხო მართალია? კი ბატონო. შენ აღზრდაში მართლა ეს იყო ჩემთვის ანგელოზი ადამიანი, ანგელოზი ადამიანი ჩემთვის და სიტყვა იცით აი ყველაზე დიდარი სიტყვა რაც არსებობს ჩემთვის. და მე ვფიქრობ რომ ყველასთვის ეს არის დედა და მამა, ძმა და და. ამაზე დიდარი სიტყვა, სწორი ვამბობ დიდარი. დიდარი სიტყვა ჩემთვის არ არსებობს. კი ბატონო. და ბავშვთა სახლის შესახებ ჩვენ კი ბატონო, მე და ჩემი მეუღლე მუშაობთ რაღაც პროექტზე. ის თუ გამოგვივიდა 2015-ის ბოლოში ან 16-ის დასაწყისში გვინდა გავხსნათ უპატრონო ბავშვების სახლი. და ეს თუ გამოგვივიდა, ღმერთის დიდი მადლობელი ვიქნებით. ჩვენ თუ შევძლებთ აი ხო, ერთი რამ მაინტერესებს უბრალოდ შენ ძირითადად იქ ხარ, მაგრამ გიწევს ხოლმე საქართველოში ხშირად ჩამოსვლა, როცა ბრუნდები, მით უმეტეს შენ ამდენი წლის წინ წახვედი და ამბობ, რომ მაშინ მართლაც ძალიან განსხვავებული სიტუაცია იყო დღევანდელთან შედარებით. აი რა შეიცვალა შენთვის საქართველოში? იცით რა, მე რომ მივდივარ, აი პირდაპირ ვიტყვი არანაირი რაღაც იმის გარეშე იმედია მაყურებელი ცუდად მე არ გამიგებს ამას. მე რომ მივდივარ ჩემ ქვეყნიდან, ძალიან ცუდად ვქნობდა თავს. ერთი თვეა სტრესი მაქვს, მე რომ ჩავდივარ იქ. რატო? მე ქუჩაში გავდივარ, მე ახლა ძალიან დიდარი მეგობრები მყავს, თვითონ ვინც მიაღწიეს და მიხარია, კარგად ხვდებიან, კაი მანქანებით, იმები და მადლობელი ვარ მათი და ღმერთის რომ მე ეგეთი მეგობრები მყავს. მაგრამ მე ქუჩაში გავდივარ, მე ტაქსისტებს ველაპარაკები, მე შევდივარ მაღაზიაში, მე უყურებ ხალხს როგორ უჭირს. ჩემს ძალიან უჭირს. ძალიან უჭირს. აბსოლუტურად. და ეს დიდითკი მე არა მაქვს მარტო ეს, ბევრ ქართველს ვინც უცხოეთში ცხოვრობს და მე თუ აი მე ვფიქრობ რომ მე თუ გავზარდე 100 200 ბავშვი წმინდა ერის ბავშვები და მე შეიძლება სხვა მომბაძოს იმ სხვა კიდე სხვა და რაღაცა ესე დატრიალდეს ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ თუმცა ხა შეიცვალა მიდგომა მაგასთან დაკავშირებით, ბექა იმედია თქვენ აუცილებლად გაარკვევთ ამ სიტუაციას, იმიტომ რომ აი სწორედ კერძო ბავშვთა სახლების და პანსიონების გახსნაზე ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ძალიან კარგი პროექტი, ანუ სახელმწიფომ უნდა აიღოს ეს თავიდან ბოლომდე თავის თავზე და სწორია. ამაში მე სახელმწიფოს ვარ მაშინ მე მივბაძავ მაგას. თქვენ შეიძლება იყოთ სერვისის მიმწოდებელი სახელმწიფოს ვიზოღონდეს რა თქმა უნდა მათთან შეთანხმებით, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, როდესაც ბავშვებს ეხებით. ჩემის ღრმა რწმენით დღეს დიდი სიამოვნება მიიღო მაყურებელმაც და ჩვენ შენი სტუმრობით, იმიტომ რომ შენ ჩამოყალიბდი სრულყოფილი, არაჩვეულებრივი ადამიანი. და ის რომ წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და მით უმეტეს გილოცავთ ეს ამარაჩვეულებრივ დღეს. უბრალოდ არ დავაგვიანოთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას გისურვებთ და გეცხოვროთ აი ისე ბედნიერად, თორსა ჩამოხვალთ აქ და წახვალთ აქედან, არ გაყოლოდეთ ეს თვირთი ჩვენ. ამინ, ეს მაშინ ვიქნებით ყველა ჩვენ ბედნიერები, აბსოლუტურად გეთანხმებით და ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდით. დიდი მადლობა. ძალიან სასიამოვნო სტუმარი ყავდა ჩემი აზრით და ძალიან მიხარია რომ ადამიანებს აქვთ უნარი მიაღწიონ იმას რაც სურთ და ესე კარგად ჩამოყალიბებული ქონდეთ მიზნები აი რა უნდათ რა არის მათთვის მნიშვნელოვანი ეს არის ძალიან ფოკუსირებული ეს ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ მაინც ხასიათზე ძალიან ბევრი არა ძალიან მოკიდებული ხასიათზე ზუსტად სტრაფვაზე და ყველას არა და მithumეტ ეს ახლა 19 წლის ასაკში თუ წავიდა გამოვიდა რომ ფაქტობრივად მან საკუთარ თავი აღზარდა აუცილებლად ხონდა რომ ბოლომდე ადამიანად ჩამოყალიბების ესე თქვა ყველაზე რთული პერიოდი გარდატეხის არაერთი პერიოდი განვლო მარტომ ესე გამოდის საკუთარ თავთან უპირველეს ყოვლისა და ეს თავის იმედად სალომე მაგას ვამბობ ზუსტად და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია აი ის რომ გაარკვიო რა გინდა და მით უმეტეს ამასაკში ეს უკვე ნიშნავს რომ ეს ადამიანი არის რაღაცნაირად მზად ახარ შენ პიროვნების როცა ამბობ წარმატებას მიაღწია და აი როგორ მიაღწია და აი ასე მიაღწია წარმატებას ამიტომ მიზანი რაღაცა მიზანი როცა გაქვს აღებული როცა ზუსტად გინდა რა ზუსტად იცი რა გინდა ისე შეიძლება რომ ცხოვრებაში ბევრჯერ შეიცვალო რაღაც პროფესია ეძებდეს საკუთარ თავს, მის რაღაცაში არ გაკმაყოფილებდეს რაღაც. ესეც ძალიან კაი თვისებაა და მე ძალიან მომწონს, როცა ადამიანი ერთით არ კმაყოფილდება და კიდე რაღაცები აინტერესებს ცხოვრებაში, მაგრამ
ძალიან კაფეოთ უნდა კონდეს განსაზღვრული შენთვის პირადად შენთვის რა არის შენი ინტერესის საგანი და ინტერესის სფერო. იცი რა თქმა უნდა, იშრომო თავ დაუზოგავად, მაგრამ ძალიან ხშირად ახსენა ღმერთი. რაღაცა წვლილი აქვს იმას, რომ ბედი, ნინო დამცინე. ნუ ეხლა ნანა, კიდევ ბედის ამბავიც არის ამ ქვეყანაზე რაღაცა განგების ნებით ხდება. აუცილებლად ის რომ ჩდებით და ის რომ მივდივართ ეს ყველაფერი არ არის ჩვენზე დამოკიდებული, მაგრამ ის რომ მან წარმატებას მიაღწია, ეს ხო მასზე იყო დამოკიდებული. რა თქმა უნდა. მის შრომის უნარიანობაზე, მის სურვილზე და მის განწყობაზე. რა თქმა უნდა და ძალიან ბევრი. მე მიხარია რომ ესეთი ადამიანები არიან და იმედია რომ სხვაებიც გამოგხმაურებიან და კიდევ გვექნება საშუალება რომ ესეთი კარგი ადამიანები, წარმატებული ადამიანები გავაჩნოთ ადამიანები ჩვენ მაყურებლებს რომელსაც არ იცნობენ და არ არიან საქართველოში ჩვენ ეს არის სამაგალითო ძალიან ბევრი ადამიანები და ეხლა მე უნდა ვისარგებლო დარჩენილი ძალიან პატარა დროით შეიძლება თუნდაც ვიქცევი მაგრამ მაინც უნდა ვისარგებლო ამ დროით და აი მიზან მიმართულებასთანაც არის კავშირში ის რომ ევროვიზიის კონკურსზე ახლა რამდენიმე ადამიანი იღებს მონაწილეობას და ეჯიბრებიან ერთმანეთს ვინ უკეთესად გამოავლეს საკუთარ თავს რა თქმა უნდა ყველა ადამიანს ყავს ფავორიტი ამ კონკურსში მეც მათ შორის როგორც ერთ კონკრეტულ მოქალაქეს ნინო ზაუტაშვილს ყავს ასეთი ერთი ამორჩეული ადამიანი რომელიც ზუსტად ვიცი რომ კარგი იქნება თუ წარადგენს ევროვიზიაზე საქართველოს ეს გახლავთ ნინა სუბლატი ეს არის ჩემი აზრი თუმცა ყველას ძალიან დიდ პატივს ვცემ და ყველას უსურვებ წარმატებას. თუმცა არის დრო იმისთვის რომ მაყურებელმა გააკეთოს თავისი არჩევანი და სწორედ ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ იქნება ერთ-ერთი კლიპი წარმოდგენილი და კიდევ ერთხელ ყურადღებით შეარჩიეთ თქვენი და გემშვიდობებით არის ბევრი რამ დამოკიდებული. გემშვიდობებით. ორ შაბათს ორ შაბათამდე გემშვიდობებით ვიდეოიან უქმენ დღეებს გისურვებთ.